პატრიოტთა ალიანსის პოზიციაც მოვისმინოთ. პრორუსულ ძალებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, ვინ აძლიერებს ამ განწყობებს და თქვენ რას ფიქრობთ სტალინის ქუჩის სახელწოდებაზე? მოდი დავიწყოთ ჯერ პრორუსულ ძალებზე. მე ასე მგონია, რომ საქართველოში მართლაც არიან პრორუსული ძალები, რომლებიც რუსეთის ინტერესებს იცავენ დღეს საქართველოში, არ უნდათ ქართველებისა და ოსების, ქართველებისა და აფხაზების შერიგება და ეს ხალხი თვითონ თავის მხრიდან ძალიან კარგად არის ჩაძმაკაცებული და ჩამეგობრებული რუსეთის მთავრობასთან. ვინ არიან ესენი? ალბათ არიან ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ძირგამომთხრელ საქმიანობას ეწევიან საქართველოში. მე ასე ვფიქრობ, ჩვენ ვართ პატრიოტები. მე პირადად ვარ ჩემი ქვეყნის, ჩემი ხალხის ერთგული შვილი. მე კი შეიძლება ვიღაცა მითხრას, ხო ცხოვრობდი რუსეთში, კი ვცხოვრობდი რუსეთში, მაგრამ ვერც ერთი ადამიანი ვერ მეტყვის, რომ მე რომელიმე ქართველისთვის ან იქ ან აქ ზურგი შემიქცევია. ვერც ერთი ადამიანი ვერ მეტყვის, რომ მე ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი ხალხისთვის არაფერი გამეკეთებია. მე ყოველთვის მაშინაც და ახლაც ფიქრობდი, განამარტო ჩემ თავზე, ფიქრობდი ჩემ ხალხზე. მე არ შემირჩენია ჩემი ქვეყანა რუსეთში, არც ქურდობით, არც ლოთობით, არც შპიონობით და სხვა მაიმუნობით. ყოველთვის ვიყავი საქართველოს წარმომადგენლები და ფიქრობდი იმაზე, რომ არ შემერჩუნა ჩემი ქვეყანა და ჩემი ხალხი ჩემი უღირსი საქციელით. რაც შეეხება მეორე სტალინის ამბავზე, მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანაში უნდა მორჩეს ერთხელ და სამუდამოდ ამ წარსულზე გინება, წარსულზე ლანძღვა, წარსულზე ურთიერთობა. სტალინი იყო გორში დაბადებული პიროვნება, რომელსაც მსოფლიო იცავდა, ის იცნობდა. და მე ასე ვფიქრობ, ხალხის გადასაწყვეტია, ჩვენ თუ დემოკრატები ვარ დღეს, უნდა შევეკითხოთ ხალხს, ხო? არის გორში, თქვა 200,000 კაცი, შევეკითხოთ, ჩავატაროთ გინდასა სატელეფონო რეფერენდუმი, ჩავატაროთ და რასაც ითქვის ხალხი, ისე გავაკეთოთ. მე ასე ვფიქრობ. კარგით, მადლობა.